მასთან შეხვედრას ყოველთვის მოჰქონდა სიმშვიდე. Იყო კეთილშობილი პიროვნება, სითბოთი და სიყვარულით სავსე, უყვარდა პოეზია და საქმე, რომელსაც ემსახურებოდა. ასე დაუსრულებლად წერენ და საუბრობენ ედისონ სალაძეზე, რომელიც 68 წლის ასაკში გარდაიცვალა. ედისონ სალაძის მრავალმხრივი ბიოგრაფია სპორტული კარიერით იწყება, რომელსაც თავის დროზე სალაძეების ოჯახის განუყოფელ ნაწილს უწოდებდა. პოეზიას კი სტუდენტობის პერიოდში დაუმეგობრდა. Იყო 3000-მდე ლექსის და 10-ზე მეტი კრებულის ავტორი, წერელთა კავშირის წევრი. სხვადასხვა წლებში ედისონ სალაძე განსხვავებული სფეროების ხელმძღვანელ თანამდებობებზე მუშაობდა. სიცოცხლის ბოლომდე ის სესტაპონის მერიის, ეკონომიკის, ქონების მართვისა და ზედამხედველობის სამსახურის უფროზის პოზიციაზე იყო. აქტიურად იყო ჩართული საზოგადოებრივ საქმიანობაშიც. წერე ჩემ ძმას ვიწერე ედისონი გარდაიცვალა და პირველი რაც ესე იგი მომწერა ორი სიტყვა იყო კარგი კაცი, კარგი ადამიანი. ეს არის ყველაზე კარგი შეფასება, რასაც ზურგს უკან იტყვიან შენზე, არა სატეხზელოში, არა სუფრაზე, არამედ ამხელა ცხოვრება გაიარა კაცმა და იყო კეთილშობილი, კარგი ადამიანი. აი, სიამოვნებდა მისი დანახვა, საუბარი მისი, უყვარდა პოეზია, უყვარდა ესე იგი ყველაფერი, რაც ესე ქართულია, ტრადიციული. აუცილებლად ჰქონდა რაღაცა, ესე იგი მასთან შეხვედრას მოჰქონდა რაღაც სიმშვიდე, კარგი აურა. ძალიან კარგი ადამიანი დააგდა ზესტაფონს, ძალიან კარგი ადამიანი. მე მაგალითად ძალიან მიჭირს დაჯერება ასეთი, ესე იგი ვაჟკაცი ადამიანის, ასე თუ რო უდროოდ წავიდა და უთანაგზნობ, თანაუგზნობ მის შვილებს, მის ახლობლებს, სულ ყველას, ვისაც მასთან ახლო ურთიერთობა ჰქონდა და ძალიან წუხვარ ასეთი ამბის გამო. პირველ რიგში უსამძიმებ ოჯახს, მის მეგობრებს, ის ნათესავებს და მთლიანად საზოგადოებას. ძალიან მიჭირს ბატონ ედისონზე, ესე ვთქვათ, ამ ფორმით საუბარი, ვინაიდან ყველას დაგვაბახსოვრა თავი მისი, ესე ვთქვათ, საზოგადოებრივი მოღვაწეობით, თავის შემოქმედებით და იმ სიყვარულით, რაც დატოვა, ესე ვთქვათ, როგორც სამსახურში, ასევე ქალაქში. ბატონ ედისონი დაამახსოვრდება ჩვენს ქალაქს, როგორც ერთ-ერთი საუკეთესო ადამიანი, კეთილი და ისეთი ადამიანი, რომელსაც თითეული დღე უყვარდა. დღე, რომელიც გათენდებოდა მისთვის შემოქმედების წყარო და ესე ვთქვათ, რა ვიცი, სიკეთის მოტანის ერთ-ერთი საშუალება იყო. ბატონი ედისონი მართლაც ორიგინალური პიროვნება იყო. ედისონზე ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ კაცი, რომელიც დააგდა ქალაქს, დააგდა მის ოჯახს, დააგდა სამსახურს. მე მაინც ბატონ ედისონთან დაკავშირებით ცოტა ისეთ ისტორიებს გავიხსენებდი. კერძოდ, ჩვენ ერთად მუშაობდით მერიის სამსახურში, ის იყო ერთ-ერთი სამსახურის, საკვანძო სამსახურის ხელმძღვანელი, განყოფილების უფროსი და ხშირად საქმესთან დაკავშირებით ჰქონია კამათი, ანუ ხშირად ის სვავდა ისეთ თემებს, რომელიც მეტად საჭირბროდო იყო რაიონისთვის, ქვეყნისთვის და ყოველთვის დადებითად იყო განწყობილი, ასე რომ ვთქვათ, და ოპტიმისტურად საქმისადმი. მე მაინც კიდევ გავიხსენებ ბატონ ედისონის რამოდენიმე წელია, რაც ჩვენ ვართ გაერთიანებული, არსებობს ასეთი საერთაშორისო აკადემია გულანი, მწერალთა, საზოგადო მოღვაწეთა და ხელოვანთა კავშირი და რაიონში რამოდენიმე პიროვნება ვართ ამ აკადემიის წევრები და ქალბატონი მზია კვინიკაძის ხელმძღვანელობით ხშირად იმართებოდა შეხვედრები, სადაც ბატონი ედისონი წარმოადგენდა თავის შემოქმედებას, ასე რომ ვთქვათ. საკმაოდ ნიჭიერი პიროვნება იყო, მრავალი კრებულის ავტორია და ყოველთვის დიდი სიამოვნებით ისმენდნენ როგორც ახალგაზრდები, ასევე დასრული ადამიანები მის პოეზიას, ასე რომ ვთქვათ. ძალიან გულდაწყვეტილები ვართ და ჩვენ ყოველთვის ტკბილად გავიხსენებთ ბატონ ედისონთან გატარებულ წლებს.